ჩაცხა მაგდანას დღეს ისე აფრიალებ ხომ არ დამკლავ. ზურა, მითხარი დღეს რა უნდა გავაკეთო? გოგო, შევთანხმდით, ვაკეთებთ პრასის ფხალსო და აი ამდენი ნიური და ისე მომათხრიე. ზურა, მომისმინე ერთი წამი. აი ამ ნივრით ეხა მე გავაკეთებ ისეთ რამეს, იქნება მაგ პრასზე გემრიელი, მაგრამ გავაკეთო, შენ გააკეთე პრასზე, მე გავაკეთებ ნიორს. რა ის პრასის გამკეთებელი ვარ, მე რა ვიცი. ვაიმე, აბა მაცადე ნიორი უნდა გავაკეთო და გაგასინჯო, ნახე რა გემრიელია. ნიორის ფხალი სად გეიგონე რაცხა? ვაიმე, დღეს რაცხა შენ არ გადარევი. ეხა ნახე, მომისმინე, ასეთი არ არის აუცილებელი. აი მე ნუ მიყავი ხალხს მუყვევი და მანე. ასეთი, მაგრამ შეხედე, ამაზე მისწრებულია ეხა შეიძლება ამისი გაკეთებაც ფხალად და გავაკეთებ ახლა და გაგასინჯებ. ოღონდ გუფრთხილად მითხარი იცოდე რომ კაი არ დამალო. მე ნიორის ფხალი არ მინდა, მე მინდა პრასის ფხალი. გავაკეთოთ პრასის და ესეც რა, რამე გასწინა. ესე რა გენაღლება გავაკეთო. აჰა, მე ეხლა გავაკეთებ. ამას გავთუთქავთ, ისე რომ სხვა შეინარჩუნოს ფერი, მწვანე და დანარჩენი მე მომანდენ. და რეზა იცი ამ ყველაფრის შესვლა და თავდაყირა დაყენება. შევთანხმდით, მომათხრია ამდენი ნიორი, რატო მომათხრები? ბიჭო, გავაკეთებ და მე გითხარი შენ ადრე გავაკეთოთ მეთქი, სანამ ესე დაუსრულდებოდა თავები. ბიჭო, გავაკეთოთ, მაგის თქო რა გინდა? ეს რო დამსხვიდება ახლა მე იცი რა კაი შოლტია. მე მოცლილი ვარ, მოცლილი და მიჯდები ახლა და ვაკეთებ ახლა შენთან პრასებს და იმას ნიორებს. ვაიმე, არ მინდა სულ მარტო გავაკეთე. ქვეყნის საქმე მაქვს ბაღში და მეტყვი ვეხვეწები რა. მე ბაღში რაც მოყავს ის თუ რამეთ არ ვაქციეთ რა თვარგა. ახლა მე ამას გავთუთქავ და გაგასინჯებ. ეს პრასია, ხო? აი პრასი გახლავს. აგერ ნიორია. აა ბატონო. ეს არის ნიორი. ხო, აი ესენია კაი. და შენ გონია მაი ნიორი არ დამსხვილდებოდა და თავს არ გეიკეთებდა რომ მომათხრიე? ბიჭო, ფხალად გვინდოდა და იმიტომ. აი თუ დარეკავს ადამიანი 7 საათზე, მეორე ადამიანი რომ გიყვარს. ხო. იმ ადამიანთან, დაღლილ ადამიანთან ადამიანი 7 საათზე თუ დარეკავს. რა გინდა? რომ დამაცხერი ამ დილას თავზე და მოთხარე და მოთხარე რომ მეძინა ნახევრად. აბა მერე როდისღა მომესწრო? 7 საათზე ადამიანს რომ ეკითხები სახარ გძინა, აბა არ მძინავ 7 საათზე. მებაღებს როდის ძინავ 7 საათზე? ხო, დღეი და ღამე ვმუშაობ. ვაიმე, ვაიმე, ჩემი ბრალია. არა, ჩემი ბრალია. 7 საათზე ადამიანი მოყვარულ ადამიანს თუ დურეკავ, მტერს თუ გააღვიძებ 7 საათზე, დაღლილს. მე სულ არ მეგონია შენ 7 საათზე რომ გეძინა. რომ არ გეგონა ახლა ხომ იცი? აწი აღარ დაგირეკავ საერთოდ და ხმასაც არ გაგცემ შენ. აა, აგეც მეორია. მაცადე. ჩემირიო იცოდე. ზურიკო აგი პრასია, მაცადე ეხლა დამაცადე ერთი წამით. ეს შენია პრასი და ნიორი ჩემი. всё. ეს არ მჭირდება ცოტა ხანი. ეს უნდა გავთუთქო ახლა. ნათია შენ მომეხმარე რა დღეს ძალიან მტრად ყავს გამოცხადებული. ეს გამათუთქიე რა. არა, კიდო მე ვარ მტრად, 7 საათზე გამაღვიძა, 7-ს უკვე 15 წუთი ნათია. გამაღვიძა. მამუშა გძინა მოვთხარი ამდენი ნიორი და ფხალი, ამდენი პრასი და ნიორი მომათხრია, ნიორი აღარ დამრჩა რომ თავი გეიკეთოს. სულ აგ იყო შენი ნიორი ბიჭო? რა აგ იყო ორი კვალი მაქვს, მაგრამ ამაზე ხარ? ორი კვალი მაქვს კიდე, მაგრამ რატომ მომათხრევინე? რა ის ნიორის ფხალი მეიგონა? გავაკეთებ ახლა გამაცადე რა. შენ რო არ იცი? გააკეთე რას მეჩხუბებ გააკეთე. ვაკეთებ და გამაცადე შენ მეჩხუბები. გაცდილი არ ხარ ქელი პირით ხომ არ აკეთებ? მომიწალე აგი და მაგას აკეთებ. პირით ხომ არ აკეთებ, ხელით აკეთებ, იჩხუბე და გააკეთე. თან ვიჩხუბო ხო? ჩხუბობ და რა ვქნა? ვაიმე ზურა ნახე რამდენი დანები მაქვს აგერ, არ ვიცი შენ არ ხარ, გამომიგზანა ერთმა ძვირფასმა კაცმა, ნახე რა ფერი დანებია. ნაირ-ნაირი. ნახე რა კაი დანები. სულ ყველა ზოლინგენები. ეს ახლა ძველი დანები. აი ჩემი, აი მე მინდა. მაგი იხმარე შენ. ზურიკო ახლა მომისმინე ერთი წამით. დიახ, დიახ. საერთოდ ამას ასე წალავდნენ ჩემები, შენებიც მე მგონი. რა ვიცი მე. და მე ვიჭრი, იმიტომ რომ მერე მოხარშული არის ცოტა ცუდი დასაჭველი და საერთოდაც იცი როგორ აკეთებდნენ ადრე? რომ ახარშავდნენ, ასე ახვევდნენ, ბუდეებს აკეთებდნენ, ასეთებდნენ და ასე რო ჩამოაწყობდნენ შესუნელობის მაგიდაზე ცუდი მოსახმარი იყო დანი და ცუდი საჭმელი. რომ გეიხსნას მერე აღხდის თავს პირში. მოდი დამიჭერი ახლა ესე დიდებად. დიდებად აი დანა და დაჭერი. რაც გინდა ისინი და მე ხო ერთი. შეხედე ახლა ეს იქნება ადვილი ჩასაკეპი, საკეპი გვაქვს. ეს ახლა უნდა მოვწალოთ. ხო ნახე გადაიტანა ახლა მოწალე. ესა პრასი. ის იყო ნიორი, ეხლა და ორივე უნდა გავაკეთო მერე ამის ჯინაზე. რომელია ახლა მაგ? გათუთქე ნიორი. ნახე რა ხასხასა მწვანე გამოვიდა ესეც. ხო ახლა მახარბე და იყავი ნიორი. გახა გაჩვენებ ეხლა. შენი ხარე ტურფან, შენი ხარე. აა მალე გამოვა ერთი ჯიღი. მე მინდა მთავარია შენ გაგასინჯო. და მერე გავაკეთებ ამას ბევრს. გასინჯო, ხო ნიორის ფხალი თუ არ გავშინჯე კი შეიძლება. დედა, ნახავ აგერ. ამ ქინძი დაგიჭარ. კი, მაცადე ჯერ ცოტა ხანი. ისე პრასის მიხედულობა აქვს, გიგონება რომ პრასია. და თუ არა ჯობია შენს პრასის არ განახავ, აი. პრასს არ ჯობია აფერით, ყულან ულაპარაკო. კაი, ცოტა ხანი არ თქვა არაფერი. არ ვრჩივი ვარ, აგერ ჩემ და მეტი რა ვქნა. მაიგობი არ გადაგემხოს ერთი. <laughs> არავით არ შემთხვევაში. ნახე ახლა რა კაი რამე გამოვიდა. ვსო, მეტი ამას არ უნდა. დედა მარილი ხო არ მიქნია წეღან? არა მგონი. იმდენი იჩხუბე დაგებნა ტვინი. შენ მეჩხუბე კაცო. მე რას გეჩხუბები კაცო, გეფერები. არაო, მეუბნები არ მინდა ნიორი პრასი და გასინჯე. ხო თქვი რომ ვიღაცებმა იციან, მაგრამ მე არ გამისინჯავსო. რა გადაიარე. მაცადე ჯერ მე გავსინჯო, მაგრამ ვერ გავრისკავ პირდაპირ რომ შენ გაჭამ. ვერ გარისკავს, მოვკლავ. ისე გამოგყავარ ვითომ შენ ხარ საწყალი და მე ვარ იგი რა ქვია. მტარვალი. მტარვალი. რო ის რა დამიშავებია, კაის მეტი რა გამიკეთებია. ბიჭო, გაჩერდი ერთი წამით. ვისე შესახედავად ვერ გაარჩევ, ნინო, პრასი გეგონება. გავს კი პრასის, მაგრამ მაცადე ერთი წამით ახლა ცოტა ხანი. აჰა. ქართული ხალხური გემო. სანახავად კაია. გემოც თუ მახფერი კაია? კი, გასინჯე რა. ჯერ გააკეთე პრასი და მერე ერთად გავშინჯ. აი შენარჩუნებული აქვს ფერიც, სუნიც და ნახე დაშლილი სტრუქტურაც, ასე ვთქვათ. არ გიყვარს შენ ეს სიტყვა, მაგრამ რა ვქნა? სტრუქტურა. პრასის სტრუქტურა. ჰა? ცოტა გახალისდი, ხო, მოხვედი გუნებაზე. მე მგონი ღვთები რო წაგებული გაქვს. დასარევად ვარ მე. წაგებული რომ გაქვს, მე მგონი ღვთები. და მეტყვი ახლა ერთი. ახლა მაცადე თავი დამანებით. შენ თუ გინდა თვალი დახუჭე და ისე გასინჯოთ და თუ მიხვდები რომელი რომელია. ნუ მეთამაშები ახლა შენ მე. და ნუ ცდილობ რომ მე მომილბო გული. ნეტა რა გაქვს მოსალბობი რა? რატო ხარ გაბრაზებული ვერ ვიგებ? გოგო 7:15 უკვე მერე გაღვიძებულია. დედო რამდენჯერ უნდა თქვას? რამდენჯერ უნდა თქვა? სანამდეც მეჩხუბები მანამდე. პრასი ვითომ 10 არ მეიჭრებოდა. ახლა ამარიაჟებს იმ საკებებს. აი მე როგორ მომწონს არ იცი. თან ნახე ხელსაც არ წვავს. ხო და რა კარგად იმაშვება კეპავს. ასე ქვევით უნდა მაგას ხელი. ასე? ხო. მე იცი არ შობ, როგორ მაშორ. მოდი. აბა ქენი შენ. ასე. მასწავლა. მადლობა მასწავლებელო. მე ბარი მithქენი. ასე ხომ არ უნდა თუ ხირი. მე ვთქვი, მოდი ძალიან კარგად, მაგრამ არ ვიცი მე მიზღანში არ მქონია მაგრამ მე არ ვიცი. ხო, არჩევებს არ ქონია, ეს მიყურებია იმერეთში. ისინი არიან ამის მასტერები. კი ბატონო, ქუთაისური ამბებია მაგ. ქუთაისის ზესტაფონი, ხარაგაული. კი, მაგენმა რომ ხალი იცის, არ იცის არავინ დედამიწაზე. ნამდვილად. ნიგვზიანები მაქანე რომ შეჭამ, ვერცად ვერ შეჭამ მაგ ფერს. ხო, სხვანაირა იციან გაკეთება. და რა ფერის სუფრები იციან, ნინო, ქუთაისში ჩვენ სუფრა გაგვიწყვეს? ლამაზი. დედა, ან ისეთი ხალისით გევემსახურებოდნენ და ისე სულში მიირთვი შენი ჭირიმე და გადიღე შენი ჭირიმე და ისე გვეფცქიალებოდნენ, გეგონებოდა, არ ვიცი, ან მასე არსად არსად. ზურიკო, ისე მართლა მითხარი ხა ჩხუბის გარეშე. ხო სხვადასხვა ამბავია პრასი და ნიორი. სხვადასხვა მცენარეა, ნინო. ხო, და აბა რა. გემოც სხვადასხვა აქვს, მაგრამ ხალხი ძახის, აი ერთია ჩვენ და რა ფერა ერთი რა ფერაა კაცო. ბიძაშვილები კი არიან, მაგრამ სხვადასხვა რამეა. ბიძაშვილები დედის მხრიდან ეტყობა და იმიტომ. რა უქენი ახლა მაგას ცოტა უხარი ხარ? ძმარი უყავი, ახლა ქინძი ჩამომიყარე, ძალიან ხო რა ესეთის და მე დღეს არაფერს აღარ დაგავალე. მგონია ტყუილა გეჩხუბი აი ჯობია. გოგითხარი. ხო უფრო ნაზია. კაი. პოლონელმა შექმ-მზარეულებმა შეაქეს და მიყვობა. იმის მერე იძახის, ნეტა არ წამიყვანენ, ნეტა არ წამიყვანენ. ვის მიყვობი რომ ვინ გიშობს რომ მიყვობი? ვაიმე. ხო, იძახი ახლა ვაიმე. მე არ გიშობ. აღიარე, აღიარე, ხო მომეცი აღიარებითი ჩვენება. ბატონო ზურა, ძალიან ნამდვილად ჯობნებია, ნამდვილად ჯობნებია. ნივრის ფხალი. პრასის ფხალს. მაგრამ რა ვქნა, მაინც 7 საათზე ამდგარი ვარ და ბოდიშს ვიხდი თუ შეგაწუხებ ჩემი ემოციები, ევაციები. კაია.